BMG ტურიზმის მზარდი დინამიკა განახლებული სტატისტიკით თელარა გელანტია ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ეკონომიკის მინისტრის პირველი შეხვედრა ბიზნეს ასოციაციებთან, თითქმის ყველა მონაწილე ბიზნეს ასოციაცია ანალიტიკის ღია ეთერში. ამ სეზონის გახმაურებული ბიზნეს кейსები, სეზონის შეჯამება ბიზნეს ომბუდსმენთან ირაკლი ლექვინაძესთან ერთად გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისისა და ჰერეთის პირდაპირ ეთერში. ეს ანალიტიკაა. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. რამდენიმე საათის წინ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში ბრიფინგი გაიმართა. მიზეზი ტურიზმია. განახლებული სტატისტიკის მიხედვით 2018 წლის ივლისში საქართველოში საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტები 10.9%-ით 1,29 მილიონამდე გაიზარდა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით გასულ თვეში ქვეყანას 845,588 საერთაშორისო ვიზიტორი ესტუმრა და მათ შორის 564,977 ტურისტი იყო, რაც 15%-ით აგემატება წინა წლის მაჩვენებელს. გაზრდილია ტურიზმიდან შემოსავლებით. უფრო დეტალურად ტურიზმის სტატისტიკას თელარა გელანტია გაგვაცნობს. თელარა, გისმენთ რომელი ქვეყნებიდან და რა მიზნით ჩამოდიან ძირითადად საქართველოში? შუადღე მშვიდობის ელენე, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით თვეში ქვეყანას 4,600,988 საერთაშორისო მოგზაური ესტუმრა, რაც თითქმის 13%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. რაც შეეხება უშუალოდ ივლისის სტატისტიკას, ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტი რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან და სომხეთიდან შედგა. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნებიდანაც, განსაკუთრებით გამოირჩეოდნენ რუმინეთი, ესტონეთი, გერმანია, ინგლისი, პოლონეთი და ასე შემდეგ. დღეს ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ივლისის სტატისტიკაზე პრესკონფერენცია გამართა, სადაც გიორგი ჩოგოვაძეს ვკითხეთ, რას აკეთებს, ან რა გეგმები აქვს იმისთვის, რომ თანდათან რაოდენობრივი ტურიზმიდან გადავიდეთ ხარისხობრივ ტურიზმზე, ანუ უფრო მეტი მაღალმხარჯულიანი ტურისტები მოვიზიდოთ. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია უკვე მუშაობს იმისათვის, რომ მეტი მაღალგადახდისუნარიანი ტურისტი მოვიზიდოთ ჩვენ ქვეყანაში. ეს ხდება ორი სტრატეგიული გადაწყვეტილების მიხედვით. ერთი არის გეოგრაფიული ნიშნული, როდესაც ევროკავშირიდან ჩვენ მეტ ტურისტის მოზიდვას ვცდილობთ. ამისათვის არაპროპორციულად მეტი თანხები იხარჯება ევროკავშირის მიმართულებით. ამავდროულად ჩვენ ვავითარებთ ტურიზმის ისეთ სექტორებს, რომელიც თავის თავში გულისხმობს მაღალგადახდისუნარიანი ტურისტის შემოსვლას. ესეთები გახლავთ საქმიანი ტურისტი, რომელიც უფრო მაღალი დონის სასტუმროებს მოიხმარს. ამავდროულად გახლავთ სპა და გამაჯანსაღებელი მიმართულება. ეს ადამიანები უფრო დიდი ხნით ჩამოდიან საქართველოში, შესაბამისად მეტ თანხას ხარჯავენ ჩვენ ქვეყანაში და რა თქმა უნდა არის განმეორებითი, იმიტომ რომ მათ ჯანმრთელობას ეხება სიტუაცია. ასევე გამოვარჩევდი ღვინის ტურიზმს. ღვინის ტურიზმი გახლავთ ნიშური მიმართულება, თუმცა თავის თავში გულისხმობს, რომ უფრო მაღალგადახდისუნარიანი ტურისტები შემოდიან ამ ინტერესით. რაც შეეხება ვიზიტების მიზანს, ანუ ძირითადად რისთვის ჩამოდიან საქართველოში უცხოელი ვიზიტორები. ტურიზმის ადმინისტრაციის ინფორმაციით 2018 წლის პირველ კვარტალში საერთაშორისო ვიზიტორების მთავარი მიზანი დასვენება გართობა იყო, დაახლოებით 27% ჩამოვიდა მეგობრების და ახლობლების მოსანახულებლად, 16% კი ტრანზიტისთვის. ხუთეულშია შოპინგი და ეკონომიკური საქმიანობა. რაც შეეხება მთლიან დანახარჯებს, პირველ კვარტალში ვიზიტზე საშუალოდ დანახარჯი იყო 1060 ლარი, ერთი ვიზიტორის ჯამურმა დანახარჯმა კი შეადგინა $1,400,000,000. როგორც ეკრანზე ხედავს მაყურებელი, მთლიან დანახარჯებში ყველაზე დიდი წილი მოდის საკვებსა და განთავსების საშუალებებზე. წინასწარი მონაცემებით 2018 წლის იანვარ-ივნისის მდგომარეობით საქართველოში უცხოური ტურიზმიდან შემოსავალმა $1,661,000,000 შეადგინა, რაც 305 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პროგნოზით წელს შემოსავლები 3 მილიარდამდე იქნება ტურიზმიდან, ხოლო საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობა 9 მილიონს მიუახლოვდება.
2018 წელიწადი ტურიზმის შედეგების მიხედვით იქნება სრულად განსაკუთრებული და რეკორდული. ამას ადასტურებს ივლისისთვის მონაცემები და მხოლოდ ივლისის თვეში 1 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ იმ ტურისტების ნაწილში, რომლებიც 24 საათზე მეტად ჩერდებიან ჩვენ ქვეყანაში 15%-იანი მატება გვაქვს. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამავდროულად აისახება იმ შემოსავლებში, რომელიც ქვეყანაში შემოდის საერთაშორისო ტურიზმიდან. წელს იქნება პირველი წელიწადი, როცა 8 მილიონს მნიშვნელოვნად გადაცდება და 9 მილიონამდე გაიზრდება საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტები, ხოლო ამავდროულად 2018 წელი იქნება პირველი წელიწადი, როდესაც 3 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადაცდება შემოსავლების საერთაშორისო ტურიზმიდან. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის რეკომენდაციით უკვე რამდენიმე თვეა ახალი მეთოდოლოგიით ბევრად ზუსტად ვითვლით ტურისტულ დანახარჯებს, მათ შორის ვიზიტორების რიცხვსაც, მაგალითად ტურიზმიდან შემოსავლებში არ შედის ავიაბილეთების ფასები, ანუ შედის მხოლოდ ადგილობრივი ტრანსპორტის ხარჯები და სხვა ხარჯები, რასაც ვიზიტორები ადგილზე საქართველოში ხარჯავენ. აღსანიშნავია, რომ 2018 წლის პირველ კვარტალში 16.6% გაიზარდა ტურიზმის სექტორში შექმნილი დამატებული ღირებულება და მისმა წილმა მთლიანში და პროდუქტში 6.8% შეადგინა. ელენე? ეს იყო თელარა გელანტია ტურიზმის განახლებული სტატისტიკით ანალიტიკაში. მადლობა მას. დღეს სეზონის ბოლო გადაცემა გვაქვს და მთელი სეზონის განმავლობაში, რაზეც კი გაგვიმახვილებია ყურადღება, პრაქტიკულად ყველაფერი ასახა თავის ბოლო კვლევაში NDI-მ, ამიტომ გადაცემას ამ კვლევის შედეგების მიმოხილვით განვაგრძობთ. რამდენიმე საინტერესო მიგნება ამ კვლევაში, რომელიც ჯამში საერთო სურათს თუ რას აგიქვამს ხალხი პრობლემა და რამდენად ჟერა, რომ ხელისუფლება შეძლებს ამ პრობლემების მოგვარებას, კარგად ასახავს. თან ერთგვარად იმ თემებსაც მოვინიშნავთ თქვენთან ერთად, რომელთა მიყოლაც აუცილებლად ღირს ახალი სეზონიდან. ჩვენ ცხადი აქცენტს ბიზნესსა და ეკონომიკაზე გავაკეთებთ, პარალელურად გუშინ ეკონომიკის მინისტრისა და ბიზნეს ასოციაციების პირველ საქმიან შეხვედრასაც გავიხსენებ და თითქმის ყველა ის ბიზნეს ასოციაცია გვეყოლება დღეს პირდაპირ ეთერში, ვინც ამ გუშინდელ შეხვედრას ესწრებოდა. ამ ეთერს და ზოგადად სეზონის განმავლობაში დაგროვილ ბიზნეს кейსებს უკვე ჩვენ შემაჯამებელ სტუმართან, ბიზნეს ომბუდსმენ ირაკლი ლექვინაძესთან ერთად. განვიხილავთ, ის იქნება დღევანდელი ანალიტიკის ბოლო სტუმარი. დავიწყოთ იმით, რომ ყველაზე პრობლემატური საქართველოს მოსახლეობისთვის მაინც არის ის საკითხები, რომლებიც უშუალოდ უკავშირდება მათ კეთილდღეობას. ეს ტენდენცია ბოლო რამდენიმე წელია სტაბილურად ნარჩუნდება. თქვენს ეკრანზე უკვე გამოჩნდა გრაფიკა, რომელიც აჩვენებს, რომ კითხვაზე, რომელი ეროვნული საკითხებია თქვენთვის და თქვენი ოჯახისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, პირველი ორი პასუხია სამუშაო ადგილები და სიგარიბე და ეს ჩვენი ქვეყნის ყველაზე განვითარებულ ქალაქში, თბილისში. ყველაზე მნიშვნელოვან ეროვნულ საკითხებს შორის პირველ ხუთეულში 4 ეკონომიკის მდგომარეობით არის ნაკარნახევი. ხედავთ უკვე ეკრანზე სამუშაო ადგილები, სიგარიბე, ფასების ზრდა, ინფლაცია და პენსიები. პენსიები ძალიან საინტერესო საკითხია. NDI-ის მიერ დასმული კითხვის საპასუხოდ ირკვევა, რომ ახალი საპენსიო სქემა ისე მიიღო პარლამენტმა, რომ რეფორმაზე მოსახლეობის უდიდეს ნაწილს წარმოდგენაც არ ჰქონდა. გრაფიკაზე ხედავთ ახლა კითხვას და იმასაც, როგორც ნაწილდება პასუხები ამ კითხვაზე, რესპონდენტების 51% ამბობს, რომ საპენსიო რეფორმის შესახებ არაფერი სმენია. მეტიც, მთელი ამ ხნის მანძილზე, მათ შორის ამ ეთერშიც, რაზეც ყველაზე მეტი უკამათიათ მხარეებს საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, კერძოდ დაგროვება 40 წლამდე დასაქმებული მოქალაქეებისთვის უნდა იყოს სავალდებულო თუ ნებაყოფლობითი მოქალაქეები თურმე ნებაყოფლობით დაგროვებას ემხრობიან, მაშინ როცა კანონი სავალდებულო დაგროვებას ითვალისწინებს. საპენსიო რეფორმაზე ბევრს საუბარს მოელიან რესპონდენტების საპრეზიდენტო კანდიდატებისგანაც, თუმცა არც იმდენს, რამდენიც მათი მოსაზრებით უნდა ილაპარაკოს დასაქმების გადაჭრის გზებზე, განათლებაზე, ჯანდაცვაზე, თავდაცვასა და უსაფრთხოებაზე და ასე შემდეგ. თქვენ ახლა უფრო სრულ სურათს ხედავთ თქვენს ეკრანებზე, მათ შორის არის სასამართლო რეფორმაც და სხვათა შორის თითქმის მივიწყებული თემაც წინა პლანზეა წამოწეული, ეს არის კორუფცია. პენსიებთან დაკავშირებით ისიც საინტერესოა, რომ რესპონდენტები ხელისუფლებისგან მოითხოვენ პენსიების და სოციალური დახმარებების ზრდის სახელმწიფო ბიუჯეტის პრიორიტეტ აღიარებას. სახელმწიფო ბიუჯეტი შეზღუდულია, რომელი სფერო არის თქვენთვის ყველაზე პრიორიტეტული, იმის გათვალისწინებით, რომ ამ სფეროში თანხის დახარჯვა სხვა სფეროებისთვის დაფინანსების მოკლებას გულისხმობს. ასეთი კითხვა დასვა NDI-მ და თქვენ ხედავთ ახლა თქვენს ეკრანებზე, როგორ განაწილდა პასუხები ამ კითხვაზე. ჯანდაცვა, განათლება, პენსიები და სოციალური დახმარებები, მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა და ინფრასტრუქტურა. იყო თუ არა საპენსიო რეფორმა ერთ-ერთი თემა, რომელიც დამსაქმებელთა ასოციაციამ წამოწია ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრის დროს წინა პლანზე, რამდენი დამაფიქრებელი ასოციაციისთვის ის ფაქტი, რომ მოსახლეობას არ აქვს წარმოდგენა ამ რეფორმის შესახებ და რამდენად აქვს საფუძველი იმის მტკიცებას, რომ დამსაქმებლებისთვის სავალდებულო 2% შეგვიძლია
განვიხილოთ როგორც დამატებითი გადასახადი, რომლის დაწესებასაც კრძალავს თავისუფლების აქტი. სამსაქმებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი ელგუჯა მელაძე არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ბატონო ელგუჯა, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და პირველ რიგში ცხადია, გვაინტერესებს ზოგადად როგორი შთაბეჭდილება დატოვა თქვენზე ეკონომიკის მინისტრმა და იმ ხედვამ, რაც ჩვენ მისგან მოვისმინეთ, რომ და რაც ამ შეხვედრაზეც ნაწილობრივ გაიმეორა, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდა არ უნდა იყოს თვითმიზანი მისი პოლიტიკის, არამედ უფრო მეტად უკვე არსებული დოვლათის თანაბარი გადანაწილება და ინკლუზიურობა გისმენთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მინდა აღვნიშნო, რომ გუშინდელი შეხვედრა იყო ძირითადად გაცნობიტი ხასიათის, რა თქმა უნდა, ეს უნდა შემდგარიყო ეს შეხვედრა, იქ წარმოდგენილი იყო მთელი სპექტრი ბიზნეს გაერთიანებების. თემები იყო განსაკუთრებით გამოყოფილი ზოგადად, მაგრამ განსაკუთრებული აქცენტები იყო იმ აქტუალურ თემებზე გაკეთებული, როგორიც არის მაგალითად საპენსიო რეფორმა, როგორიც გახლავთ შრომის უსაფრთხოების მონიტორინგის ახალი სისტემა და კანონი, რომელიც ავალდებულებს მეწარმეებს გარკვეული შრომის უსაფრთხოების სისტემების არსებობას. ასევე იყო სხვა საინტერესო თემები წამოწეული გადასახადებთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო იყო ასევე ახალი მიმართებები სახელმწიფო პროგრამებთან, მათ შორის აწარმოების საქართველოსთან დაკავშირებით. ასე რომ საინტერესო თემები იყო, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ შევეხებოდით ყველა საკითხს დაახლოებით 2 საათის განმავლობაში, მაგრამ წამოიწია იმ საკითხებზე, რაც ძირითადად აქტუალური იყო აი ამ დროისათვის და ახლად მიღებული კანონები. დატოვა ეკონომიკის მინისტრმა, ანუ რა ტიპის ეკონომიკურ პოლიტიკას გაატარებს, ესე ვთქვათ, ეკონომიკის ახალი მინისტრი და ის აქცენტი, რომელიც ჩვენ მუდმივად გვესმის ბოლო პერიოდის განმავლობაში, რომ ინკლუზიურობას აქვს დიდი მნიშვნელობა სიღარიბის დასაძლევად, რას შეცვლის ეს ბიზნესთან ურთიერთობებში? რა თქმა უნდა, ეკონომიკის მინისტრმა გაგვაცნო თავის ძირითადი საქმიანობის ძირითადი მიმართულებები, რა თქმა უნდა, აქცენტები გააკეთა და რა თქმა ესეც უნდა იყოს, ეს არის უმუშევრობის ზოგადად ადამიანის, ასე ვთქვათ, სოციალური გარანტიების შექმნას და განვითარებას და სწორად ამას ეხებოდა საპენსიო რეფორმაც. ვისაუბრეთ ასევე სიღარიბის დაძლევასთან მიმართებაში იმ ღონისძიებებზე რა არის გასაკეთებელი და ეს ყველაფერი მოიცავს არა მხოლოდ იმ პოზიციებს და იმ საქმიანობას, რაც უნდა განახორციელოს ეკონომიკის სამინისტრომ, არამედ ეს არის ზოგადად ჩვენს გვეხება ბიზნეს და ყველას თავისი წილი პასუხისგებლობა აქვს იმ სახელმწიფოებრივი პოლიტიკის რეალიზებაზე, რაზეც ჩვენ გუშინ ერთიანად ვისაუბრეთ. ამ შეხვედრაზე შენარჩუნდა ის ლაიტმოტივი, რომ ეკონომიკური ზრდა არ არის ეკონომიკის მინისტრის თვითმიზანი. ეკონომიკური და რა თქმა უნდა ეს ყოველას მიზანი არის, მაგრამ აქ აქცენტები გაკეთდა სწორედ იმაზე, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა გამოვჩეს და აქცენტები უნდა გავაკეთოთ ასევე მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარებას იმ სხვადასხვა ასე ვთქვათ ასპექტებზე, რომლებიც ხელს უწყობენ ქვეყანაში სიღარიბის დაძლევას. თქვენ აღნიშნეთ თქვენ კვლევაში, რომ ჩვენ გვაქვს მაგალითად სამუშაო ადგილებთან დაკავშირებული პრობლემა. სამუშაო ადგილები ქვეყანაში არის, ჩვენ გუშინ აღნიშნეთ შეხვედრაზე, რომ თუნდაც აწარმოეს საქართველოს აი ამ პროგრამის ფარგლებში ბევრი სამუშაო ადგილი შეიქმნა, სამწუხაროდ აი ამ პროცესს, აი ამ პროგრამას ვერ მიყვა შესაბამისი პროფესიული განათლების, ასე ვთქვათ, სქემა, რომ აი ამ არსებულ სამუშაო ადგილებზე მომხდარიყო დაკმაყოფილება შესაბამისი კადრით. სამწუხაროდ ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი სამუშაო მაღწეველი ქვეყანაში, ან უმუშევარი, მაგრამ ბაზარზე არის დისპროპორცია, არ არის მოთხოვნა მიწოდებასთან შესაბამისობაში და აი ამ თემაზეც ვისაუბრეთ და კონკრეტულად რა თემებზე შეიძლება აი აქ ვისაუბროთ და განვაცხადოთ. დასრულებისკენ უნდა წავიყვანოთ, ჩვენი ბლიც ინტერვიუს რეჟიმში მივდივართ, იმიტომ რომ სხვა ბიზნეს ასოციაციების მოსაზრებებიც უნდა მოვისმინოთ და დრო მოგეხსენებათ ყოველთვის ცოტა მედიისთვის, მაგრამ მინდა გკითხოთ და მიპასუხოთ, როგორი არის იმ დამსაქმებელთა პოზიცია, ვინც თქვენს ასოციაციაში არიან გაწევრიანებულები იმ 2%-თან დაკავშირებით, რაც დამსაქმებლებმა უნდა გადაიხადონ ამ საპენსიო სქემაში, იხილავენ თუ არა ისინი ამას როგორც დამატებით გადასახადს დამსაქმებლისთვის, რადგან ეს არის სავალდებულო.
ცით რა დღეს ჩვენ კანონი გვაქვს უკვე არსებული და ყოველთვის მათ შორის დამსაქმებლებისთვის ეს კანონი არის სავალდებულო და რა თქმა უნდა ჩვენ ამ კანონს ვემორჩილებით და შევასრულებთ. რაც შეეხება არის თუ არა იგი დამატებითი გადასახადი, ცხადია დამატებით ჩვენ ეს უნდა გავითვალისწინოთ ჩვენს წარმოებაში, ჩვენს ბიზნესში. ამავე დროს გასახილებელია ის საკითხი თუ რამდენად დასაქმებული აღიქვამს და სწორად აღიქვამს იმ 2%-ს, რომელიც ასევე მისი მხრიდან უნდა იყოს გადახდილი და ასევე უნდა იყოს თვითღირებულებაში ჩადებული პროდუქციისა თუ მომსახურებების. ყველა შემთხვევაში აი ამ რეფორმა გასატარებელი იყო, ცხადია უნდა გავატაროთ, მაგრამ ჩვენ ეხლა გვაქვს ძალიან ბევრი სამუშაო და მათ შორის ეკონომიკის სამინისტროსთან იმასთან დაკავშირებით თუ რა მექანიზმებით განხორციელდება სწორედ აი ამ საპენსიო ასე ვთქვათ სისტემის ასრულების მექანიზმი. კი ბატონო, და ჩვენი საუბრის ბოლოს ბატონო ელგუჯა ბიზნეს ომბუდსმენი იქნება ჩვენი შემაჯამებელი სტუმარი დღეს და მინდა გთხოვოთ რომ ერთი კითხვა ასე ვთქვათ დამსაქმებელთა ასოციაციის სახელით დამიტოვოთ მასთან და ამ კითხვას აუცილებლად დავსვამ პირდაპირ ეთერში. ბატონ ირაკლისთან ჩვენ მუდმივი კომუნიკაცია გვაქვს და ყველა მინდა გთქვა რომ ყველა შეკითხვაზე გვაქვს პასუხი და ზოგიერთი შეკითხვა ჯერ კიდევ პასუხგაუცემელი, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ერთობლივად მუშაობთ და ამის კომუნიკაციის პრობლემა არ აქვს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვაფიქსირებთ ჩვენს პოზიციას რომ ის საკითხები რაც დღეს აქტუალურია ბიზნესისთვის ის მიტანილია მთავრობამდეც, მიტანილია ბატონ ირაკლისთანაც და სამუშაო რეჟიმში ჩვენ ვიხილავთ ამ საკითხებს. ასე კონკრეტული შეკითხვა ესეთი ნამდვილად. კი ბატონო, ელგუჯა მელაძე დამსაქმებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად. ვახსენეთ უკვე რომ NDI-ის კითხვაზე სახელმწიფო ბიუჯეტი შეზღუდულია, რომელი სფერო არის თქვენთვის ყველაზე პრიორიტეტული იმის გათვალისწინებით, რომ ამ სფეროში თანხის დახარჯვა სხვა სფეროსთვის დაფინანსების მოკლებას გულისხმობს. პასუხების 5 ეულში მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობაც მოხვდა. მოსახლეობის დამოკიდებულება ამ პრიორიტეტთან დაკავშირებით ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესო აღმოჩნდა. მიუხედავად იმისა, რომ ეს პუნქტი, როგორც გითხარით, სახელმწიფო ბიუჯეტისთვის პრიორიტეტული საკითხების 5 ეულში გვხვდება, რესპონდენტები მზად არიან სწორედ ამ პუნქტის ხარჯზე დაზოგონ თანხები და სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსება დაუმატონ ჯანდაცვას, განათლებას და პენსიებსა და სოციალურ დახმარებებს. თუ მიაქცია ყურადღება ამ ფაქტს მცირე და საშუალო ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელმა მიხეილ ჭელიძემ, ამას გავიგებთ სულ ცოტა ხანში მისგან ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრაზე, ისიც იმყოფებოდა და მისგანაც ველოდებით მეტ დეტალებს უკვე იმ საკითხებთან მიმართებით, რომლებიც ასოციაციამ დასვადვის წესრიგში. მოგესალმებით ბატონო მიხეილ, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოდი პირველ რიგში მიპასუხოთ, როგორ ფიქრობთ, რატომ თვლის მოსახლეობა, რომ მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისთვის სახელმწიფო ფულს არ უნდა ხარჯავდეს და უმჯობესია ის სხვა მიმართულებით მიმართოს, იგივე ჯანდაცვა, განათლება, სოციალური დახმარებები და პენსია. ჩემი აზრით აქ უფრო მეწარმოსულთან გვაქვს საქმე, ანუ პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვარ ჩვენ და ზოგადად ბიზნესი არ არის პოპულარული და აქედან გამომდინარე ბიზნესს რა შეუძლია და რა წვლილი შეაქვს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში, ამაში უფრო დაბალი ცნობადობაა და აქედან გამომდინარე ჩემი აზრით უფრო ასეთ ხანში შესული მოსახლეობა რა თქმა უნდა თვლის რომ ანუ ბიზნესის განვითარება არ არის პრიორიტეტული და განვითარება უფრო სოციალური მომენტები. და თვლით თუ არა რომ სიღარიბეც შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც ასე ვთქვათ აიძულებს მოსახლეობას, რომ უშუალოდ მალე მიიღოს, ასე ვთქვათ, ის ბენეფიტები, თუნდაც იგივე სახელმწიფო ბიუჯეტიდან. კი, რა თქმა უნდა, ეს სოციალური დახმარებას გარკვეული ცუდი მომენტებიც აქვს, რომ აპასიურებს ძირითადად მოსახლეობას და ანუ მათ აღარ აქვს სურვილი, რომ დაუშვათ ბიზნესი დაიწყონ, ან დასაქმებულები იყვნენ ბიზნესში, რაც ძალიან ცუდია ჩემი აზრით. აი ამ კონტექსტის გათვალისწინებით და იმ შეხვედრის გათვალისწინებით, რომელიც უკვე შედგა ეკონომიკის მინისტრთან, კიდევ ერთხელ გითხარით, როგორ ისმინება, ესე ვთქვათ, და თქვენ როგორ გესმით ეს დამოკიდებულება ეკონომიკის მინისტრის მიმართ, რომ ეკონომიკური ზრდა თვითმიზანი არ უნდა იყოს ეკონომიკის სამინისტროს? კი, ანუ აქ უფრო საუბარი არის, რომ მოხდეს პარალელურ რეჟიმში ყველა სექტორის განვითარება, ანუ გრადი განვითარება სწორედ ამას გულისხმობს, რომ განვითარდეს ბიზნესი, არ დავაზიანოთ გარემო, ანუ სოციალური ფონი იყოს ქვეყანაში, რომ ერთმანეთის დაზიანება არ მოხდეს. ამაზეა საუბარი, თორე რა თქმა უნდა, ეკონომიკური განვითარება ამ შემთხვევაში პრიორიტეტია, იმიტომ რომ რეალურად დამატებულ ღირებულებას ქვეყანაში ქმნის ბიზნესი. შესაბამისად, ბიზნესი თუ არ წავახალისეთ, არც დასაქმებული იქნება ქვეყანაში და არც ასე ვთქვათ, არც გარემო დაგჭირდება.
მოგითხარით კონკრეტულად რა იყო ის საკითხები, რაც თქვენ წამოწიეთ მცირე და საშუალო ბიზნესის სახელით, ესე ვთქვათ, ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრაზე და რამდენად თან ხვდება, ესე ვთქვათ, თქვენი ხედვები ბიზნესის გარემოს და ზოგადად ეკონომიკის განვითარებასთან დაკავშირებით. ბატონო, ანუ ძირითადად ჩვენ ვისაუბრეთ საპენსიო რეფორმაზე. დავიწყებ იმით, რომ ძალიან გრანდიოზული პროექტი არის ქვეყანაში და ძალიან დაბალი ცნობადობა. პრაქტიკულად არავინ არ იცის, ყველას ეხება დასაქმებულს და ამსაქმებელს, მაგრამ არავინ არ იცის, როგორ უნდა გააკეთოს. არავის არ უკითხია, რომ ასე ვთქვათ, გინდათ თუ არ გინდათ. ჩვენ რომ შემოგვაქვს ეს სავალდებულო კომპონენტური დასაქმებულისთვის, შეიძლება დასაქმებულსაც არ უნდა, რომ მოიკლოს 2% და დაუშვათ გადაიხადოს საპენსიო ფონდში და აქედან მიიღოს 30 წლის მერე ბენეფიტი. მასთვის აღქმა ამისი ძალიან ძნელია და შესაბამისად ამაზე იყო საუბარი, რომ ბიზნეს გარემოს ნუ გავაბუჭებთ, არ იყოს სავალდებულო კომპონენტი, იყოს ნებაყოფლობითი და თუ ეს კარგია და მოხდეს ამის პროპაგანდა, ჩართვა მოხდეს ნებაყოფლობითი როგორც დასაქმებულის, ასევე ბიზნესის. აქ იქნება ისეთი მომენტები, ჩვენ 4%-ით ვაძვირებთ სახელმწიფო ფონდს, რომელსაც აგენერირებს რეალურად ბიზნესი და ეს მცირე და საშუალო ბიზნესის ძალიან დიდი თანხაა მთლიანობაში, რომ ესე ეკონომიკიდან მათ ვართმევთ, ამ თანხას და უშვებთ ისეთ საპენსიო ფონდში, რომლიდანაც მოხდება, გარკვეული ნაწილის უცხოური. რამდენად რეალისტური ამ საკითხის ეხლა დაყენება, როდესაც კანონი პრაქტიკულად მიღებულია უკვე. ჩვენ ამაზე ადრეც საუბრობდით, ჩვენ სოციალური პარტნიორები ვართ, ასე ვთქვათ და კომისიაზე ხშირად ვისაუბრია ამ თემაზე, მაგრამ ჩვენ ისევ ჩვენ აზრს ვჩებით, რომ ასე ვთქვათ, არ იყოს ვალდებულების მომენტი და იყოს ნებაყოფლობითი. ეს მოუწევს, რომ სახელმწიფო შექმნის პრეცედენტს საპენსიო ფონდის და ასევე ეს მიცემს საშუალებას, რომ კერძო საპენსიო ფონდების განვითარებაც მოხდეს ქვეყანაში და ადამიანმა თვითონ გადაწყვიტოს დაუშვათ აქცია შეიძინოს, საპენსიო ფონდში შეიტანოს, სახელმწიფო საპენსიო ფონდში შეიტანოს, ეს უნდა იყოს ჩვენი აზრით ნებაყოფლობითი. ამ თემის გარდა იყო კიდევ თემები, თუ ეს არის, ასე ვთქვათ, ყველაზე მწვავე თემა, რაც დღეს დგას მცირე და საშუალო ბიზნეს ასოციაციას. და ასევე ჩვენ დავაყენეთ, რომ რეგულირების გავლენის შეფასება, ნებისმიერი კანონპროექტი იქნება კანონი, რომელიც ეხება ბიზნესს და ეკონომიკას, უნდა იყოს ვალდებულება, რომ მან ჯერ გაიაროს ხარისხიანი კვლევა. ამას ქვია RIA, რეგულირების გავლენის შეფასება. საპენსიო რეფორმაზეც ვიტყვი, ჩაუტარდა რეალურად საპენსიო რეფორმას RIA, მაგრამ ეს ჩაატარა ეკონომიკის სამინისტრომ, ეს მხარე არის, ჩემი აზრით არ უნდა მომხდარიყო, ეს მე ჩაატაროს დამოუკიდებელმა ექსპერტებმა და აქედან გამომდინარე, ამის დაკანონება უნდა მოხდეს, იმიტომ რომ პარლამენტში, როდესაც დეპუტატი ზის, მასაც სჭირდება სრულყოფილი ინფორმაცია, რომ დაუშვათ ხმას, რომ იცავს ამ კანონპროექტს, ეს რას გამოიწვევს, მოკლე ვადიან პერსპექტივაში, ვის დააზარალებს, ვის წარადგება. ამაზე ინფორმაცია არ არსებობს და შესაბამისად ის განმარტებითი ბარათები, რომელიც კანონპროექტს მიყვება, რომ იქ ძალიან მწირია ინფორმაცია და პრაქტიკულად ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ არის ნახსენები, ფინანსურ ეფექტს როგორ მოუტანს, რას მოუტანს ქვეყანას. ამას არ დავეთანხმები და გვინდა რომ კანონმდებლობის დონეზე იყოს ვალდებულება, რომ რეგულირების გავლენის შეფასება ჩაუტარდეს ყველა განყოფილებას. დაინახეთ ეკონომიკის მინისტრის მზაობა, რომ მან გაიგო თქვენი წუხილები და ესე ვთქვათ, დაინახეთ თუ არა მზაობა, რომ შეიძლება შემოქმედრ ნაბიჯებზე წამოვიდეს და იგივე საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, თუ ეს შემოქმედრი ნაბიჯები არ გადაიდგმება, ფიქრობთ თუ არა, რომ დაუშვათ საკონსტიტუციო სასამართლო შეიძლება იყოს ერთ-ერთი ვერსია ამ თემის გაგრძელების და პერსპექტივა. ზოგადად აქ საუბარი იყოს იმაზე, რომ როდესღაც ეს საპენსიო რეფორმა დასაწყები იყო, ჩვენ თავიდან უნდა გავიჭიროთ და შემდეგ ასე ვთქვათ, მივიღებთ დალხილ ცხოვრებას, ამაზე იყო საუბარი. იმას ცალსახად დავეთანხმებით ინკლუზიურ სტას, რომ ქვეყანა უნდა განვითარდეს მდგრადად, ყველა სექტორი ერთიანობაში უნდა განვითარდეს, არ უნდა იყოს ისე მარტო ბიზნესზე იყოს მთელი აქცენტი. ამაში ცალსახად დავეთანხმებით მინისტრს. კარგი და ბიზნეს ომბუდსმენი იქნება, ესე ვთქვათ, ჩვენი შემაჯამებელი სტუმარი დღეს ანალიტიკაში სეზონს ხურავთ და თუ გაქვთ რაიმე ტიპის კითხვა, სიამოვნებით ჩავინიშნავ კითხვას და მივიტან, ესე ვთქვათ, ბიზნეს ომბუდსმენამდე ამ ეთერში. რა ვიცი, პრინციპში ეს გამოკვეთილი შეკითხვა არ გვაქვს, რასაც აკეთებს, ბიზნეს ომბუდსმენი ძალიან კარგი აპარატია და გააგრძელონ ისე თავისი მოღვაწეობა, ძალიან ხავს უჭერთ. ხშირად არის ესეთი შემთხვევები, როდესაც ბიზნეს ომბუდსმენმა ძალიან აქტიური როლი მიიღო ბიზნესთვის საჭიროებო საკითხებში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი, დიდი მადლობა. ეს იყო მიშა ჭელიძე, მცირე და საშუალო ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი. NDI-ის კვლევაში ჩვენი ყურადღება იმ ფაქტმაც მიიქცია, რომ აქცენტი კეთდებოდა უფრო მეტად გარემოზე, ვიდრე სოფლის მეურნეობაზე, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ სოფლის მეურნეობა არც ბიუჯეტისთვის პრიორიტეტული სფეროების ჩამონათვალში მოხვდა. ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი ნინო ზამბახიძეა ჩვენი შემდეგი სტუმარი, ისიც იმყოფებოდა ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრაზე და ახლა გვეტყვის, რა იყო ის ძირითადი კითხვები, რაც მინისტრთან ჰქონდა და
რა პასუხები მიიღო ნინო გამარჯობა და გისმენთ. მოგესალმები ელენე, მივესალმები თქვენს და ჩემს მაყურებელს. პრინციპში ჩვენ 4 საკითხი დავაყენეთ, ძირითადად რა ძალიან გვაინტერესებდა. პირველი საკითხი იყო მიკრო და მცირე მეწარმეობის პროექტი გაგრძელდებოდა თუ არა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ ჩემს ეთერშიც ხშირად წარმოგვიჩენია ახალგაზრდა ფერმერები და არა მხოლოდ ახალგაზრდა ფერმერები და ვთვლი რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე კარგი პროექტი, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებდა და გვაინტერესებდა რამდენად გაგრძელებადი იყო ეს პროექტი. ამაზე მივიღეთ პასუხი რომ ეს პროექტი გაგრძელდებოდა, კიდე მიეცემათ რეგიონში მცხოვრებ ადამიანებს საშუალება იმისი რომ მიიღონ ისი კეთები, რასაც ვთქვათ სახელმწიფო, რაც შეუძლიათ რომ მიიღონ სახელმწიფოსგან. მეორე შეკითხვა რომელიც ჩვენ მქონდა იყო ერთ-ერთი მტკივნეული საკითხი, რაც თითოეულ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს აწუხებს და განსაკუთრებით ეს ძალიან რთულად არის რეგიონებში, ეს არის სოციალური შემწეობის მქონე ადამიანების ეკონომიკაში ჩართვა. იმიტომ რომ შენ კარგად მოგეხსენება, როდესაც ადამიანი იღებს სოციალურ შემწეობას, თუ მას დაუფიქსირდება გარკვეული თანხა, შემდეგ ეს სოციალური შემწეობა ეხსნება და აღარ აქვს საშუალება იმის, რომ სახელმწიფოდან მიიღოს დახმარება. და ეს ადამიანები პრინციპში უარს აცხადებენ იმაზე, რომ იყვნენ ეკონომიკის ნაწილი, იყვნენ დასაქმებულები, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში მათ ეშინიათ მათ თავისი კვალიფიკაციის და ასევე ეშინიათ იმისი, რომ სამსახურსო დაკარგავენ, იმ შემწეობასაც დაკარგავენ. ეს იყო პრინციპში ჩვენი ყველაზე ესეთი მტკივნეული შეკითხვა, რომელიც ეკონომიკის მინისტრს დაუსვით და მის მოსაზრებას დავეთანხმები, იმიტომ რომ მან გამოთქვა აზრი, რომ შესაძლებელია, რომ ეს ადამიანები დასაქმდნენ, ან გარკვეული რაღაცა ხელფასი იყოს ზღვარი და ასევე კონდეთ სოციალური შემწეობა, თუმცა ეს მარტო ეკონომიკის სამინისტროს პრეროგატივა არ არის, უნდა აღვნიშნოთ, აქ სხვადასხვა სამინისტროები უნდა ჩაერთონ და ვფიქრობ, რომ მათ საკეთილდღეოდ გადაწყდება ეს საკითხი, იმიტომ რომ ეს მოხსნის ორ რამეს. პირველი, რომ ჩემი აზრით უფრო შემცირდება სიღარიბე ქვეყანაში და მეორე რეგიონში მცხოვრებ ბიზნესებს, უბრალოდ მოქმედ ბიზნესებს ექნებათ საშუალება, რომ რეგიონშივე დაასაქმონ ადამიანები, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში რეგიონში არ გჭირდება მაღალი კვალიფიკაციის მქონე ადამიანი და იმ ადამიანმა შეიძლება ის მოთხოვნა დააკმაყოფილოს, რაც ბიზნეს იმ კონკრეტულ მომენტში აქვს, რაც ასევე პროფესიული სწავლების კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ ეს ადამიანები შესაძლოა გადამზადდნენ და უკვე ჩაერთონ ქვეყნის ეკონომიკის განვითარების კუთხისაც. მესამე შეკითხვა რაც გქონდა, რა თქმა უნდა, ეხლა უყურადღებოდ არ დავტოვეთ მისი პარლამენტში გამოსვლა, იმასთან დაკავშირებით, რომ მან დაანონსა აგროპოლისები, ჩვენთვის გაურკვეველი იყო რა იყო აგროპოლისი, მივიღეთ პასუხი. მივიღეთ პასუხი, იმიტომ რომ თავიდან გვეგონა რომ ამას სახელმწიფო განახორციელებდა და სიმართლე გითხრათ ძალიან ესეთი კრიტიკაც კი დაიმსახურა მისმა ამ გამოსვლამ, თუმცა მან შემდეგ განმარტა რას გულისხმობდა აგროპოლისში, გულისხმობდა მოროკოს გამოცდილება, სადაც შესაძლებელია რომ გაკეთდეს დიდი ლოჯისტიკური ცენტრი, სადაც დიდი ინვესტიცია განხორციელდება, ფერმერებს მიეცემათ საშუალება რომ თავიანთი პროდუქტი ჩააბარონ, მოხდეს გადამუშავება და ექსპორტზე გატანა. თუმცა რა თქმა უნდა, ერთ რამეში ვეთანხმებით, რომ ეს კარგია, მაგრამ ეს ძალიან გრძელვადიანია, იქამდე ჩვენ ძალიან დიდი გზა გვაქვს გასავლელი, სანამ ჩვენ ამ ზომამდე მივვალთ, რომ ყველა მერტი სახის პროდუქტი აწარმოოს და იმისთვის რომ ეს ესე მოხდეს, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია მაინც რეგიონული განვითარება, სოფლის განვითარება და არა ამ კონკრეტულ მომენტში სოფლის მეურნეობის განვითარება. აი, ძალიან საინტერესო აქცენტია, მეც ესე ვთქვათ, რომ ვემზადებოდი შენთან ინტერვიუში მოვინიშნე, შენ ამბობ, რომ სოფლის განვითარება და არა სოფლის მეურნეობის განვითარება. რას გულისხმობ უფრო კონკრეტულად ამაში? ელენე, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ მზარდი ტენდენცია აგროტურიზმის მიმართულებით, რაც ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის საქართველოში აგროტურიზმით დაინტერესებული და აგროტურიზმი ერთის მხრივ ხელს უწყობს სოფლის მეურნეობის განვითარებას და ასევე სოფლის განვითარებას, იმიტომ რომ როდესაც ეს ვითარდება, ადამიანები სხვადასხვა მიმართულებით საქმდებიან, რეგიონში სერვისები კეთდება, აი მაგალითი რო ავიღოთ, შესაძლოა რომ თქვა აქამდე რაც არ იყოს ველოსიპედის გაქირავების სერვისი, ან იყოს სილამაზის სალონი, ანუ იქმნება ისეთი ინფრასტრუქტურა, რაც პირველ რიგში მიგრაციას უშლის ხელს, ანუ რეგიონიდან დიდ ქალაქში აღარ ხდება მიგრაცია და ადამიანები იქ საქმდებიან და მეორე რო თქვა ადამიანები, რომლებიც აი ძალიან მცირე მეურნეობას ფლობდნენ და მხოლოდ აი თვითკმარ პროდუქციას აწარმოებდნენ და შემდეგ უკვე ცდილობდნენ რომ ეს პროდუქტი გაეყიდათ და ოჯახი აი ამ მცირედით შეენახათ, შესაძლოა დასაქმდნენ ეს მიწები ან გრძელვადიანი იჯარით გააქირავონ ან სასოფლო სამეურნეო კოოპერაციის აქტივობაში ჩაერთონ, რაც იმის საშუალებას მოგცემს, რომ უკვე დაიწყოს ერთობლივი წარმოება, ანუ უფრო დიდ მასივებზე, რაც რეალურად ეკონომიკისთვის ძალიან დიდი შეღავათი იქნება, იმიტომ რომ არის თუ არა ამ მიზნების მიღწევა, ბოდიში რომ გაწყვეტნე, მაგრამ არის იდეა გასაგებია, არის თუ არა ამ მიზნების მიღწევა, რაც შენ
ახლა ესე ლოგიკურად ჩამოაყალიბე მაღალი ეკონომიკური ზრდის გარეშე. და თავისთავად განცხადება, რომ ეკონომიკის სამინისტროს თვითმიზანი მაღალი ეკონომიკური ზრდა არ უნდა იყოს, თუნდაც როდესაც ეს არ არის ძალიან რეალისტური, ანუ აი ეს ამბიცია არ უნდა არსებობდეს, რომ დიახ ორნიშნა და დიახ მაღალი ეკონომიკური ზრდა. მე ვფიქრობ, რომ ეკონომიკური ზრდა ყველაზე მნიშვნელოვანია ქვეყნის განვითარებისთვის. მეც სიმართლე გითხრათ ჩავეკითხე, მაგ შეკითხვას რა იგულისხმებოდა, რომ იმაში, რომ ქვეყნის ეკონომიკის ზრდა არ არის თვითმიზანი. მე ვფიქრობ, რომ ყველა განვითარებული ქვეყნის თვითმიზანი სწორედ ეკონომიკის ზრდა უნდა იყოს, თუმცა აქ იყო საუბარი მდგრად ეკონომიკაზე, აქ იყო საუბარი იმაზე, რომ ჩვენ შეიძლება ერთის მხრივ ხელი შევუწყოთ განვითარებას ქვეყნის, მაგრამ ამით დაზარალდეს გარემო, ადამიანის კეთილდღეობა, ანუ უფრო აქცენტი ხდებოდა მდგრადზე. მე არ ვფიქრობ, რომ ეს ერთმანეთის ურთიერთგამომრიცხავია, იმიტომ რომ ყველა განვითარებულ ქვეყანაში ეკონომიკაც ვითარდება და მდგრადი ეკონომიკაც არის. მე ალბათ ერთ ხალხს გაუსმევდი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ამ ეტაპისთვის, იმისთვის თუ ჩვენ გვინდა რომ მდგრადი ეკონომიკა განვითარდეს, სისტემები უნდა შეიქმნას და ეს არ უნდა იყოს ერთი ადამიანის როტაციაზე დამოკიდებული, ანუ მოვიდა ერთი მინისტრი სხვა ხედვა აქვს, ინსტიტუტებს გულისხმობ, ინსტიტუციებში სისტემების ჩამოყალიბებაზე გულისხმობ და გულისხმობ გრძელვადიან ხედვაზე. იმიტომ რომ ყველა განვითარებულ ქვეყანაში არ აქვს მნიშვნელობა მინისტრი იცვლება თუ არა, რაც არის დაგეგმილი მიყვება მთელი ქვეყანა იმ გეგმას. მე ვფიქრობ, რომ ალბათ ეს იქნება უფრო სწორი და სტრატეგიული ხედვა, როდესაც გრძელვადიანი მდგრადი განვითარება დაიგეგმება ქვეყანაში, რომ შემდეგ უკვე იგივე მერყეობას და როტაციას მინისტრების აღარ ექნება მნიშვნელობა. იმაშიც ვეთანხმები ეკონომიკის მინისტრს, რომ გარემოს დაცვა არის პრიორიტეტული და არ შეიძლება იგივე ერთის მხრივ თქვათ ეკონომიკას ანვითარებდა და მეორეს მხრივ გარემოს პრობლემები გქონდეს ქვეყანაში, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამაზე შეიძლება რაღაცნაირად მოხდეს რეგულაციები და ეს არ იყოს ძალიან დამაზარალებელი ეკონომიკის ზრდისთვის. არ ვიცი, მე ესეთი ხედვა მაქვს, შეიძლება ჩემი კომპეტენცია ეკონომიკის კუთხით ძალიან ესეთი დიდი არ არის, თუმცა მე მაინც სხვა ქვეყნების გამოცდილებასაც ვხედავ, რომ ყველა ქვეყანაში, პრინციპში ყველა განვითარებული ქვეყანა სწორედ ცდილობს, რომ ეკონომიკის ზრდა კონდეს და არც გარემოს დაცვით პრობლემებს უჩივიან და არც ინფრასტრუქტურის თქვათ არარსებობას. და ნინო, ბოლოს შენ შემოგთავაზებ, ესე ვთქვათ, ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე იქნება ჩვენი სტუმარი უკვე რეკლამის შემდეგ, მასთან ერთად ვაჯამებთ ესე ვთქვათ ამ სეზონს. თუ გაქვს რაიმე კითხვა, დამიტოვე და ცხადია გავაშკერებ პირდაპირ. პრინციპში კითხვა ელენე არ მექნება, უბრალოდ მინდა რომ მათ მადლობა გადაუხადო, მისმა წინამორბედმა დაიწყო ეს ძალიან კარგი საქმიანობა და ეხლა ირაკლი აგრძელებს ამას. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფერმერული მეურნეობისთვის, იმიტომ რომ მე მათ მადლობის წერილიც კი გაუგზავნე. ჩვენ ყავს ფერმერები, რომლებიც რაღაც გარკვეულ ნაწილში ბიუროკრატიასთან ბრძოლას ეწირებიან, მათი დრო ეწირება ბიუროკრატიასთან ბრძოლას და მეორე ნაწილში არის ისეთი თემები, სადაც მათი კვალიფიკაცია არ არის საკმარისი და აი აქ ერევა სწორედ ბიზნეს ომბუდსმენი სახელმწიფოსთან ურთიერთობაში, რა თქმა უნდა, ამას გულისხმობ და არა კერძო დავებში და მე ვფიქრობ, რომ მათი შრომა და წვლილი არის ფასდაუდებელი, იმიტომ რომ ისინი უმარტივებენ ბიზნესებს, რეგიონში მყოფ ბიზნესებს, განვითარების საშუალებას და პრინციპში უმარტივებენ ცხოვრებას, იმიტომ რომ რაც მათ არიციან, აი ამ ნაწილში ერთვება ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი. მინდა წარმატება უსურვო და ვუსურვო ის, რომ შემდეგ უკვე ჩვენ განახლებულ სეზონში აღარ იქნება იმდენი ბიზნესი პრინციპში, ესე ვთქვათ, გამოწვევის წინაშე, რამდენიც რეალურად დღეს ყავს რეგიონებში. დიდი მადლობა ნინო, ეს იყო ნინო ზამბახიძე, ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი. მოკლედ, როგორც დავინახეთ, ბიზნეს ასოციაციებს ირაკლი ლექვინაძესთან კითხვები არ აქვთ, მაგრამ გვაქვს ჩვენ. ასე რომ აუცილებლად უნდა დაგველოდოთ რეკლამის შემდეგ ირაკლი ლექვინაძე იქნება უკვე ჩვენი შემაჯამებელი სტუმარი დროებით. გადაცემის სპონსორია ნავთობ კომპანია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ყველაფერი ერთ სივრცეში. ფორუმი ავეჯის ახალი სალონი. ეს BMG-ა პირველები ბიზნეს მედიაში. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში.
მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი, ქაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. გაიხსენე, როდის გაიგე ბოლოს ისეთი რამ, რაც პირველად მოხდა. ის რაც აქამდე არავის უნახავს. ის რაც ვიღაცამ პირველად გაბედა. ამ რისი დაჯერებაც რთულია. ამოუცნობი მფრინავი ობიექტის შენიშვნეს. პირველად საქართველოში ლიდერბეთი წარმოგიდგენთ სლოტის ტურნირებს. ჩაერთე ყოველდღიურ ტურნირებში. მოხდი ლიდერ. თქვენ უყურებთ ანალიტიკას, მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. NDI-ის კვლევები იმითაც არის საინტერესო, რომ იძლევა საკითხების რესპონდენტების მხრიდან აღქმის პერსპექტივაში დანახვის შესაძლებლობას. მაგალითად, კვლევრებმა ბოლო კვლევაში დასვეს კითხვა, ბოლო 10 წელიწადში როგორ შეიცვალა მდგომარეობა საქართველოში შემდეგ საკითხებთან დაკავშირებით. გრაფიკაზე თქვენ ხედავთ, რომ რესპონდენტები ყველაზე მეტად უკმაყოფილოები არიან ფასების და სიგარების ზრდით, ასევე საინტერესოა, რომ ამ ჩამონათვალში საკმაოდ თვალსაჩინოდ მოხდა კორუფცია და ასევე სასამართლო სისტემა. სისტემის რეფორმაზე ბევრი საუბარი გვესმის, თუმცა რაიმე მნიშვნელოვანი გარღვევა ამ მიმართულებით არ გქონია. ასეთი მოსაზრებაც არსებობს, სასამართლო რომ სწრაფად და ეფექტიანად მუშაობდეს, შეიძლება ჩვენი შემდეგი სტუმარი სამსახურის გარეშეც დარჩენი იყო ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძეა ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და მადლობა რომ ჩვენი სეზონის ესე ვთქვათ შემაჯამებელ სტუმრობას დათანხმდით. ისე გამოვიდა რომ მთელი გადაცემა ესე ვთქვათ ბიზნეს ასოციაციებს მიუძღვენით, მართალია მათ თქვენთან არ დატოვეს ესე ვთქვათ კონკრეტული კითხვები და ყველა მათგანი მიუთითებდა იმაზე რომ თქვენთან აქტიურად არიან ხაზზე, რაც ალბათ ძალიან კარგია, მაგრამ მათ გამოყვეს ესე ვთქვათ ის ძირითადი საკითხები, რომლებიც დაისვა მათ შორის ეკონომიკის მინისტრთან პირველ შეხვედრაზეც. ესენი არის შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხები, განსაკუთრებით მწვავედ საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებული საკითხები, მიუხედავად იმისა, რომ კანონი უკვე სამიმოსმენით მიღებულია, მაინც რჩება, ესე ვთქვათ, ის პრობლემები, რომელ პრობლემებზეც ეს ბიზნეს ასოციაციები მუდმივად მიუთითებდნენ და ასევე მიხეილ ჭელიძემ ახსენა, რომ რიას საჭიროება და ზოგადად რია როგორც ესე ვთქვათ საკანონმდებლო თუ აი ამ რეფორმების ინიცირების ესე ვთქვათ თანმდევი სავალდებულო პროცესი. შრომის უსაფრთხოებით დავიწყოთ, მოდით, იმიტომ რომ ჩვენ არ მოგვისმენია თქვენი პოზიცია, ესე ვთქვათ, ამ თემასთან დაკავშირებით, როგორ უნდა ვმართოთ აი ეს შრომის უსაფრთხოების საკითხები და არის თუ არა, ესე ვთქვათ, ინტენსიური რეგულირება გამოსავალი. მადლობით მინდა დავიწყო ჩემი კოლეგების მიმართ, იმიტომ რომ მართლაც ჩვენ ძალიან აქტიურ თანამშრომლობისთვის, კომუნიკაციისთვის და ყველა აქტიურ საკითხზე მართლაც ჩვენ ვცდილობთ, რომ ერთმანეთისთვის ვიყოთ ძალიან სასარგებლოები სახელმწიფო უწყებებთან მიმართებაში, რომ მათ წევრ კომპანიების საკითხები გადაიჭრას დროში სწრაფად. რა მხრივია თქვენი შეკითხვა, დავიწყებ მესამე ნაწილით, რაც რიას ეხება, იმიტომ რომ პირველ და მეორე საკითხთან აბსოლუტურად კავშირშია და მეც ვფიქრობ და მგონია, რომ რია არის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი, ანუ ეკონომიკურ, ანუ რეგულირების ზეგავლენის შეფასება, რაც ესე რომ განმარტოთ, რადგანაც ნებისმიერი ინიციატივა, რეფორმა თუ კანონმდებლობა, რომელიც შეიძლება იმპლემენტაციას გადიოდეს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ტიპის შეფასება გაიაროს. რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალია აქვს, გამორიცხავს. ვერ მივედით იქამდე, რომ გეტყვით მაგ ეტაპებსაც, ეს გამორიცხავს ძალიან ბევრ სპეკულაციას, მათ შორის მუდმივ კონფლიქტს ერთის მხრივ ეკონომიკურ აქტივობასა და მეორეს მხრივ გარემოს დაცვით, კულტურულ თუ სოციალურ საკითხებს შორის, რია ეძლევა საშუალებას შეფასდეს მრავალმხრივად და საუკეთესო გადაწყვეტილება იქნას მიღებული. ამ ეტაპისთვის ჩვენი ოფისიც ჩართულია რიას კანონპროექტის დრაფტის მომზადების პროცესში, გაიმართა რამდენიმე შეხვედრა, მთავრობის ადმინისტრაცია არის ამის ინიციატორი, ჩვენ გვაქვს რომ იყოს სავალდებულო ამაზე, ხო, სავალდებულო ამ ეტაპზე დრაფტი რაც არის, არის ერთ ესეთი ჩანაწერი, რომელიც ჩვენ გონია რომ საჭიროებს გასწორებას, მათ შორის არის ესეთი რომ პარლამენტარის მიერ ინიციირებულ კანონპროექტებზე არ უნდა გავრცელდეს რია, თუმცა ჩვენ გონია რომ ის უნდა გავრცელდეს აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, რადგანაც არ აქვს მნიშვნელობა ვისი ინიციირებული ესა თუ რეფორმა, ცვლილება კანონში თუ ასე შემდეგ და ეს ჩვენ დაგვანახა ძალიან კარგად წლევანდელმა წელმა, რომ ძალიან ბევრმა ინიციირებამ
გარკვეული გავლენები მოახდინა ბიზნეს აქტივობაზე. არის თუ არა პრობლემა, რომ ინიციატორმა ჩაატაროს ეს რია მიხეილ ჭელიძემ დასვა ეს საკითხიც თქვა, რომ მაგალითად იგივე საპენსიო რეფორმა ჯამში ისე გამოვიდა, რომ ეკონომიკის სამინისტრო მოამზადა, რომელიც რა თქმა უნდა მხარეა და შესაძლებელია, ანუ მიკერძოებული იყოს თუნდაც ის რია, რომელიც ჩატარდება სრულფასოვნად, ის არის ერთიან სტანდარტზე აგებული, ამიტომ ის სურათს ნებისმიერ შემთხვევაში დადებს. ხა თუ ის ნაწილობრივ ჩატარდება, ან ექნება რამე ტენდენცია, ეს მარტივად გამოჩნდება. რიას აქვს თავის კომპონენტები, რომლებიც სრულყოფილად მოიცავდეს სტანდარტით განსაზღვრულ მოთხოვნებს. რაც შეეხება ორ საკითხს, ხოჭორს კარგი იქნებოდა ამ საკითხებზე ყოფილიყო შესაბამისი შეფასებები, თუმცა როგორც ვიცი, საპენსიოზე გარკვეულწილად მსგავსი შეფასებები გაკეთდა, მათ შორის ორი რია არსებობდა, თუ არ ვწდები, ერთი ნაწილობრივი და მეორე შედარებით უფრო ეკონომიკის სამინისტრომ და მეორე უკვე თავისი სრულყოფილი. თავარი საკითხი, რასაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ საპენსიო რეფორმა მის ნაწილში არის მნიშვნელოვანი, უნდა გითხრათ, რომ აქაც იყო ჩვენი ჩართულობა და ჩვენ ყველა ბიზნეს ასოციაციასთან ვიყავით კომუნიკაციაზე ამ ნაწილში და ძალიან ბევრ საკითხზე ვცვლით ინფორმაციას. თავი მაინც არის ის, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ზოგადად რეფორმის მნიშვნელობაზე ყველა ვთანხმდებით, რომ გრძელვადაში მის გარკვეული ეფექტის მომტანი იქნება, თუმცა როგორც არ უნდა ვთქვათ, ის 2%-იანი მაჩვენებელი, რომელიც ბიზნესის მხრიდან არის გასაღები კონკრეტული დასაქმებული პირების მიმართ, ამას დავარქმევთ ახალგადასახადს თუ ამას დავარქმევთ ანგარიშზე თანხის შეტანას, ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ტვირთი. შეიძლება მსხვილი ბიზნესისთვის ეს ნაკლებად, მაგრამ განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესისთვის მას აქვს გარკვეული, ესე რომ ვთქვათ, ტვირთის დამძიმების ფუნქცია. საინტერესოა, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი არის ითვლის 2%-ს, არამედ ითვლის 4%-ს. კი ბატონო, მით უმეტეს და მეორე მხარე გრძელვადაში იქნება თუ არა გარანტირებული ეს 2% და ხო არ მოხდება ეს რომ ეს 2% ხვალ გახდეს 2, 4 თუ ასე შემდეგ. აი ამის ჩაკეტის მექანიზმი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ განცდა იყოს სტაბილური გრძელ ვადაში. ამიტომ არის ეს რიგი საკითხები, თუმცა დღეს ჩვენ გვაქვს ეს კანონმდებლობა, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ზოგადად რეფორმა მნიშვნელოვანია, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ნებისმიერი როგორც ჩვენ სექტემბრიდან აუცილებლად მოსანიშნია ეს თემაც, რომელიც ალბათ მაინც გაგრძელდება იმ განწყობების საფუძველზე, რასაც ბიზნეს ასოციაციებშიც ვხედავ და ახლა პრაქტიკულად თქვენს მიდასტურებთ, რომ ეს პრობლემა არის მათი მხრიდან. ჩვენი კომუნიკაცია ბიზნეს ასოციაციებთან მე მაძლევს სწორედ ამ განცხადებების გაკეთების საშუალებას, ამიტომ ალბათ ეს კონსულტაციები იქნება ყოველთვის აქტუალური. და შრომის უსაფრთხოება და რეგულირება. შრომის უსაფრთხოებას რაც შეეხება, აქაც მარტივად გეტყვით, რომ ზოგადად ბიზნესი თანხმდება იმაზე, რომ შრომის უსაფრთხოება მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლე ძალიან ძვირფასია და ამის მიღწევა უნდა მოხდეს ზოგადად ტექნოლოგიების კომპანიის შიგნით ტექნოლოგიების გაძლიერების კუთხით და არა მხოლოდ რეგულაციების და საჯარიმო სანქციების გაძლიერებით. ყველაზე მეტად პირადად რაც მე მგონია რომ არის რისკის შემცველი არის შრომის ინსპექციის ფუნქციური ნაწილი, სადაც მას შეუძლია ყოველგვარი სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე მივიდეს კომპანიაში და მოახდინოს იქ საკმაოდ ბევრი პარამეტრით ამ კომპანიის შემოწმება. მე პირადად ველოდები რომ ამ ფუნქციის ამოქმედების შემდეგ მომართვიანობა ჩვენ ოფისში გაიზრდება, იმიტომ რომ იქნება ძალიან ბევრი სადაო საკითხი და ეს ლოგიკურია და ბუნებრივია. კიდევ ერთხელ ხას გაუსვამ იმას, რომ ისეთი ტიპის საწარმოებში, სადაც არის საშიში, მავნე პირობები, მომატებული საფრთხე თუ ასე შემდეგ, ბუნებრივია ამის დაუყოვნებლივ ამოქმედებაზე და ახალი ყველაზე უნიფიცირებულად ამ ინფრასტრუქტურის განვითარებაზე არავინ არ დაობს, რომ ეს მნიშვნელოვანია და პირველ რიგში აქ არის ეს მნიშვნელოვანი, რომ აქ დაიწყოს. რაც შეეხება ყველაზე გავრცელებას, აქ მე მგონია, რომ უფრო ტვირთს ვზრდით ჩვენ ზედმეტად და არა სხვა კორუფციის რისკს ხედავთ თუ არა ამ კითხვას, იმიტომ გისვამთ, რომ დავუშვათ თუნდაც იგივე იმ რეიტინგებში, სადაც საკმაოდ კარგი პოზიციები გვაქვს, დღეს გაიმართა ეკონომიკის სამინისტრომ გამართა ევროპის პალატის ესე ვთქვათ რეიტინგი აჩვენა, რომელიც ძირითადად doing business და საერთაშორისო გამჭვირვალობის ესე ვთქვათ კორუფციის აღქმის ინდექსებზე არის ესე ვთქვათ დაფუძნებული, საკმაოდ კარგი პოზიცია გვაქვს, მაგრამ პრობლემა სწორედ კორუფციის ნაწილი გვიქმნის, რომელიც პრობლემატური ხდება ნელ-ნელა და ამ ტენდენციაში ჩვენ თანდათანობით ვაკვირდებით. NDI-ის კვლევებიც ამის დასტურია და ესე ვთქვათ TI-ის უფრო მნიშვნელოვანია ელენე გეტყვით საერთაშორისო სპეციალიზირებული სარეიტინგო კომპანიის შეფასებები და ამ კუთხით მე მგონია რომ ამ მათ შეფასებებში ქვეყანა რჩება ერთ-ერთი ყველაზე დაბალი კორუფციის რისკების მქონე ქვეყნად და რეგიონში ამ კუთხით ლიდერები ვართ. თუმცა გეტყვით ერთ რამეს რომ ზოგადად რეგულაციების
ბევრი რეგულაცია ამ რისკებს რეალურად ზრდის. ეს აპრიორი არ ნიშნავს, რომ სადღაც კორუფცია აუცილებლად იქნება და ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ახმის დონეზე შეიძლება მოლოდინების დონეზე მუშაობდეს. საიდან, როდესაც გარკვეული წრეები საუბრობენ, რომ რეგულაციები იმდენად რთული ან შეუღწევადია, იქ შეიძლება გაჩნდეს ეგეთი განცდები. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, დღევანდელი მოცემულობით და ჩემთვის ამაში ამსავალი არის ავტორიტეტული სარეიტინგო კომპანიები, რომლებიც აფასებენ ქვეყნის რისკებს და მათ შორის დღეს ერთ-ერთი საკმაოდ საინტერესო კვლევა იყო ერთ-ერთი ავტორიტეტული ორგანიზაციის ევროპის პალატის ჩვენ საღამოს ეთერში დეტალურად განვიხილავთ ამ რეიტინგს. ეს ჩემთვის ძალიან კარგი ინფორმაცია იმ კუთხიდან, რომ ევროპელი ინვესტორები ამას უყურებენ და რეგიონში რომ ლიდერები ვართ, იქ მე მგონი თუ არ ვწდები ზოგადად ამ რეიტინგში ესტონეთი და ლიტვა არის ჩვენზე წინ დანარჩენ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და მათ შორის ძალიან ბევრი აღმოსავლურ ევროპის ქვეყანასაც საკმაოდ კარგად უსწრებთ ამ ირაკლი, რადგან დროში შეზღუდულები ვართ, მინდა რომ ესეთი რამე შემოგთავაზოთ და იმედი მაქვს რომ დამთანხმდებით. რამდენიმე მნიშვნელოვანი ბიზნეს кейს ვახსენებ, მე უბრალოდ ვახსენებ და თქვენ მითხარით რა იყო ამ ბიზნეს кейსში, ესე ვთქვათ, თქვენი ჩართულობა და თქვენი ოფისის ჩართულობა და რა შედეგი დაიდო. პირველი, რაც სულ ცოტა ხნის წინ რაზეც გამომახვილეთ ჩვენ ყურადღება, მათ შორის ანალიტიკაშიც, ეს არის ჰაიდელბერგ ცემენტის кейსი, რომელიც ბაზარზე კონკურენციის თემებით არის, ესე ვთქვათ, შეშფოთებული დემპინგურ ფასებზე საუბრობს და ასე შემდეგ. თუ ყოფილა მომართვა თქვენთან, თქვენ თუ დაინტერესდით პროაქტიულად ამ თემით, რა ხდება ამ მიმართულებით? ჩვენ დღესაც გვქონდა შეხვედრა ცემენტის წარმოებელთა ასოციაციასთან, მათ შორის მის წევრი არის ჰაიდელბერგ ცემენტის. დაახლოებით 2 თვის წინ მქონდა პირველად კომპანიასთან ურთიერთობა, პრობლემა ჩვენთვის ცნობილია. საკმაოდ დინამიკა პროგრესულია ირანიდან შემოსული ცემენტის და ბაზარზე ბოლო 3 თვეში წილი საკმაოდ მზარდია და ეს არის კომპანიის მთავარი შეშფოთების საგანი. ზოგადად გეტყვით, რომ ქვეყანა არის ღია საოჭრო ურთიერთობებში ძალიან ბევრ ქვეყანასთან და ბუნებრივი ეს არის ჩვეულებრივი ბიზნეს პროცესი, როდესაც აი პერიოდულად ხდება სხვადასხვა ქვეყანასთან კონკურენციაში შესვლა ამ მიმართულებით. მთავარი წუხილი, რომელსაც ჩვენ ვიზიარებთ ამ ნაწილში, არის ის, რომ საჭიროა უფრო მკაცრი კონტროლი ხარისხობრივი ნაწილის, რადგანაც თუ არის წუხილი და საუბრები იმაზე, რომ არის შეუსაბამობა ხარისხთან, იმ ეტიკეტზე აღწერილ მაჩვენებლებსა და რეალურად შემოსულ პროდუქციას შორის, ამ კუთხით უნდა გამკაცრდეს კონტროლი. ყველა შესაბამის სახელმწიფო უწყება ჩვენი მხრიდან ამ ნაწილზე არის ინფორმირებული, არსებობს გარკვეული მოქმედებების გეგმაც, რომელზეც მუშაობს ეკონომიკის სამინისტროს და ვფიქრობ, რომ პირველი ნაბიჯი აქ იქნება სწორედ ხარისხის კონტროლის გამკაცრება. რაც შეეხება დემპინგს, დემპინგის თქმა, რა თქმა უნდა, მარტივია და ძალიან ბევრი კომპანია უყურებს ამას შემდეგნაირად, რომ თუ მის მიერ დადგენილ თვითღირებულებაზე დაბლა შემოდის პროდუქცია, რატომაც გონიათ, რომ ეს დემპინგია, თუმცა ამას ჭირდება ძალიან ფართომასშტაბიანი შეფასება და შეფასებაც დეც ჩვენ კანონმდებლობა გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს ანტიდემპინგური კანონმდებლობა, რომ გქონდეს უკვე საკმაოდ ბაზრის ფართომასშტაბიანი სურათი უნდა დაიდოს, რომ გარკვეული საუბრები დავიწყოთ იმაზე, არის თუ არა ეს რეალურად დემპინგი. მეორე кейსი, ბადაგონის кейსი, რომელიც ასევე ხმაური იყო, სადაც ძირითადი იყო ის, რომ ნდობაზე დაფუძნებულმა შეთანხმებებმა შემდგომში, ესე ვთქვათ, შექმნა სერიოზული პრობლემები. ნდობაზე დაფუძნებული ურთიერთობები არის აბსოლუტურად ორ კერძო სუბიექტ შორის გასარკვევი თემა. ჩვენი თავიდანვე მონაწილეობის მთავარი მიზანი იყო აქ, რომ კომპანია არ გაჩერებულიყო და მიუხედავად ამ პროცესებისა, რასაც გამოძიება, რასაც აწარმოებდა ფინანსური პოლიცია თავიდან და შემდეგ პროკურატურა ხელი არ შეეშალა საწარმოს ნორმალური ფუნქციონირებისთვის და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ გარკვეულწილად ჩვენი ჩართულებით და ყველა ის სახელმწიფო უწყება, რომელიც იყო მასთან დაკავშირებული კომპანიას გარდა სამდღიანი პირველი დღეებისა ფუნქციონირება არ შეუწყვეტია და მან გარკვეული წარმატებებიც მიაღწია გარკვეული პერიოდის მანძილზე. ჩვენ რაც გვინდოდა, რომ დავას გადაენაცვლებინა სასამართლოში და ის აღქმები, რაც იყო ამ პროცესთან დაკავშირებით და საკმაოდ დიდი დისკუსიები იყო. დღეს საქმე არის გადანაცვლებული სამოქალაქო სასამართლოში და მე ვფიქრობ, ეს არის ყველაზე შესაბამისი პლატფორმა, რომელსაც პასუხი უნდა გასცეს იმ შეკითხვას, თუ რომელი მხარეა დამნაშავე და ვინ არის მართალი ამ კერძო დავაში, სადაც უკვე ჩვენ როლს უკვე ჩვენ აკლებად ხედავთ, იმიტომ რომ კერძო დავა და მით უმეტესად სასამართლო პროცესი მიდის, იქ ჩვენ აკლებად შევდივართ ხოლმე როგორც მედიატორები ან როგორც რაღაც გარკვეული ურთიერთობების გამრკვევები. ჩვენთვის თავარი იყო, რომ სახელმწიფო უწყებების მოქმედებას ხელი არ შეეშალა საწარმოს ფუნქციონირებისთვის და ეს რეალურად ეს მიზანი იქნა მიღწეული. მინდელის შახტი მტკივნეული თემა, კიდევ ერთი ტრაგედია. აქ როგორი არის თქვენი პოზიცია? ჩვენი პოზიცია, ამაზეც გქონდა ჩვენ შეფასება. სხვა შორის მე მინდა გითხრათ, რომ
თქვენ ახსენეთ რომ ჩვენ პოზიცია არ იყო შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ არა კონკრეტულად ესე ვთქვათ როგორც პოლისი კი ჩვენ გავაცელეთ განცხადება მაშინ მქონდა რიგი საკითხები დაახლოებით 1-6 პუნქტი სადაც ვფიქრობდით რომ ეს პუნქტების გათვალისწინება არის ძალიან მნიშვნელოვანი კონკრეტულად შრომის უსაფრთხოებასთან შახტებს გეტყვით რომ კომპანია რომელიც ოპერირებს მინდელის შახტაში და ზოგადად ტყიბულში ეს არის საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის შვილობილი კომპანია ეს ერთგვარ სოციალურ პროექტია პირდაპირ გეტყვით რადგან ჩვენ ამ კომპანიასთან ძალიან ისეთი აქტიური ურთიერთობა გვაქვს მხარე არის დეპრესიული შახტა ინფრასტრუქტურა მოძველებულია საჭიროებს რეაბილიტაციას საჭიროებს ინფრასტრუქტურის განახლებას რაც ძალიან დიდ რესურსთან არის დაკავშირებული და უნდა ითქვას რომ ეს კომპანია აქამდეც ზარალიანია მთლიანობაში თუ ჩვენ დავეყრდნობით კომპანიის მიერ მოწოდებულ გარკვეულ ინფორმაციებს რაც შეეხება დღევანდელ მდგომარეობას იქ რა უნდა მოხდეს უნდა გაგრძელდეს თუ არ უნდა გაგრძელდეს ის რომ შეჩერდა საქმიანობა ეს არის სწორი იმიტომ რომ ეხა ჩვენ დავინახეთ რომ იქ მიუხედავ ამ პირობებში მუშაობის გაგრძელებამ ისევ გამოიწვია საკმაოდ ფატალური შედეგები, ამიტომ რომ შეჩერებული ეს არის სწორი და შესაბამისი კომპანია მუშაობს ექსპერტიზაზე, რომელმაც უნდა დაადგინოს რეალურად იქ საქმიანობის გაგრძელება დაკავშირებულია თუ არა ადამიანის სიცოცხლის საფრთხებთან და ალბათ ამის შემდეგ იქნება რაიმე სხვა რამეზე პირობებზე საუბარი, მაგალითად თუ იქ დადგინდა რომ შესაძლებელია გაგრძელება რა პირობებით და რა ინვესტიცია უნდა ჩაიდოს, თუ არ არის გაგრძელება შესაძლებელი კონსერვაცია როგორ უნდა გაკეთდეს და რა პირობებით, იმიტომ რომ მარტივად რო ითქვას ახლა როგორ კომპანიის განს ეს მარტივი იქნება ეს თემები. არა, კონსერვაცია საკმაოდ მნიშვნელოვან ხარჯებთან არის დაკავშირებული, მუშაობის გაგრძელებაც ბუნებრივია კარსებული ინფრასტრუქტურას მიბმული ასე ვთქვათ სამუშაო ადგილები დასაქმება და ასე შემდეგ. პრაქტიკულად აწყობილია ამ ორი ძალიან მოკლედ აგარის შაქარი ვიცი რომ ამ თემაზე არ გიყვართ თქვენ პირდაპირ საუბარი და არც ერთ ჩვენ ეთერში პირდაპირ პასუხებს არ გვაძლევთ მაგრამ მაინც ვეცდები და კითხავთ ანუ საბოლოო ჯამში რა მოხდა აგარის შაქართან მიმართებით და თქვენი როლი რა იყო მარტივად გეტყვით ძალიან კომპანიამ ნახა რესურსი იმისათვის რომ რკინიგზის ტარიფმა შექმნა ეს რესურსი ანუ ამ ხელა რესურსი კონკრეტულად რკინიგზის ტარიფთან დაკავშირებით თუმცა მოიძებნა შესაძლებლობები იმისა რომ პროდუქციას გამოშვებული იყო კონკურენტუნარიანი პროდუქცია. იმედია წლის ბოლომდე ამას ხელს შეუწყობს გარესაბაზრო კონიუნქტურაც და შემდგომ წელშიც კომპანია გააგრძელებს ჩვეულებრივად და ბოლო რუსთავის ფოლადი და ტრამპის რეგულაციები და რუსთავის ფოლადთან გეტყვით ამ საკითხზეც იყო ჩვენი კომუნიკაცია კომპანიასთან და ყველა სხვა უწყებაც ყველა შესაბამისი უწყებაც ჩვენი მხრიდან არის ინფორმირებული. მაისის თვეში ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან ამერიკის საავადმყოფო კომისიაში იქნა დასმული აღნიშნული საკითხი და თავარი მოთხოვნა ამაში არის ის რომ ქვეყანა საქართველოს იქნას ჩასმული ქვეყნების რიგში რომელსაც არ ეხება ეს ტარიფი 20%-იანი ტარიფი და ნუ გარკვეული კოტირებების რეჟიმში შეუძლია შეღავათიანი ტარიფით შევიდეს ამერიკულ ბაზარზე ეს კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია კოტირება ჩვენს პრობლემა არ არის იმიტომ რომ ჩვენ არ აღვაქვს ხელმოწულობები რომ გარკვეულ ამ კოტირების ზღვარს გავწდეთ ამის შემდეგ პრემიერ-მინისტრის მხრიდანაც პირადი ხელმოწერით გაიგზავნა შესაბამის უწყებაში წერილი რომ მსგავსი ტიპის მხარდაჭერა გაუკეთდეს კომპანიას მე იმედი მაქვს რომ ძალიან მალე ამერიკის საავადმყოფო კომისია ამ გადაწყვეტილებას მიიღებს კომპანიას აქვს შიში რომ სხვა ქვეყნები რომლებმაც შეეზღუდათ შესვლა ამერიკულ ბაზარზე მათ პროდუქტი მოხვდება ქართულ ბაზარზე ჯერჯერობით აი ესეთი ტენდენცია ნაკლებად ჩანს თუმცა ეხლა მომავალში შეიძლება ეს პრობლემა დადგეს მთავარი მე მაინც მგონია რომ არის რომ ქართულ კომპანიას კონდეს დამატებითი ბარიერების გარეშე ამერიკულ ბაზარზე შესვლის შესაძლებლობა და გარკვეული დამჯები გადადგმულია. თუ იქნება რიგი საკითხები, ჩვენ ზადავართ რომ დავანტებით გავიაროთ კომპანიასთან. დიდი მადლობა და იმედია მზად იქნებით რომ კიდევ ერთხელ იყოთ ჩვენი სტუმარი უკვე ახალი სეზონიდან, მას შემდეგ რაც ეს თემები ასე ვთქვათ დაგროვდება. დიდი მადლობა. მე ვფიქრობ დააკლდებით ეთერს, მაგრამ სექტემბრიდან იმედია. მადლობთ, ეს იყო ირაკლი ლექვინაძე. ჩვენ გემშვიდობებით საღამომდე, საღამოს შევხვდებით ერთმანეთს. ერთი თემა უკვე მონიშნულია, ელენე გოგბერაშვილი მუშაობს თქვენთვის და ევროპის პალატის რეიტინგს დეტალურად შემოგთავაზებთ, ასე რომ საღამომდე ნამდვილად სეზონის ბოლო ანალიტიკას შევხვდებით ერთმანეთს.